მუნ მიეგება ყოველი ფრიდონის დიდებულები, ასმათი სავსელხე იმთა, ვის აღარ აჩნდა წყლები, მესთან დარეჯანს მოეჭდო, რომ ვეღარ გახსნის სულები, აც გაუსულა ყოველი მან მისინა ერთგულები. ნესთან დარეჯან ეხვევის პირსა აკოცებს პირითა, უბრძანა ჩემო ვაგლახმე შენს აგავსე ჭირითა, აც ღმერთმან მოგცა წყალობავცა მისი არსი ძვირითა, მე გულსა შენსა ეზომს არ ვიცი გარდვიხდი რითა. ასმათ კადრა მადლი ღმერთსა ვარდი ნახენა დაზრული, ბოლო დასრე გააცხადნა გონება მან დაფარული, სიკვდილსა სიცოცხლედ მიწოდეს გნახე მხიარული, ჯობან ყოველთა მოყვარულთა პატრონხმანი მოყვარული. დიდებულთა თაყვანისცეს მოახსენეს დიდი ხქება, რომ ღმერთთან გაგვახარნა კურთხეულ არც მისი ხვდება, ჩვენ გვიჩვენა პირი თქვენი აღარ აქვს წავს ცეცხლთადება, წყვილსა მისგან დაკოდრისა მასვე ძალოს განკურნება. მოვიდეს და პირი ხელსა დაждდეს აგრე გარდაკოცნეს, მეფე ეტყვის ძმათა თქვენთა თავნი ჩვენთვის დაიხოცნეს, იგი შვება საუკუნო ცხადად პოვეს არ იოცნეს, ერთსა მიხვდეს საზიაროდ დიდებანი ასოცნეს. თუმცა მე მათი დახოცვა მტკივის და სატკივარია, მაგრამ მათ მიხვდა უკვდავი მუნ დიდისა ნუ კვარია, ესე თქვა ნელა დატირდა დაწვიმა თოლს არია, ნარგისთად იძრის ბორიო ვარდს აძრავს იანვარია, მონატირდეს ყველა კანი რა ტირლად იგი ნახეს, რაც ავისცა დահკლებოდა მათ ტირლით სულ თქმით ახეს, დადუმდეს და მოახსენეს რათგან ბრძენთა მზებრ სახეს, თქვენთა მჭვრეთთა მღერა მართებს რასათვის ევაგლახეს. ვინ ღირსა თქვენსა ეგზომსა ტილისა შეჭირვებასა, თქვენთვის სიკვდილი დიაჟოს მიწათა ზედარებასა, კვლავ ფრიდონკადრა მეფესა ნურათი გამწარებასა, ღმერთიმსა მუქფათ მოგეზღავს ათასა გახარებასა. ავთანდილსა მიუმტკივნა ეტყვის დიდსა სიმძიმლისა, მათ შეასხეს ქება უთხრეს თავნი მისცნეთ აძღიმლისა, რადგან მიხვდა დაკარგული ლომი მზესა წახდომილსა, აღარ ასწით სატირას აღარ დაждებ თალთა მილსა. მივიდესა და ქალაქი დიდი მულხან ზანზარია, სენდეს ბოქსა და ტაბლაკსა გახდა ზათქი და ზარია, დაბდაბისა და ქოსა ხმატურფად შენათხზარია, მოატყდეს მოქალაქენი დააგდეს მუნ ბაზარია. შუკათა მოდგეს ვაჭარნი ყველგან ჭვრეტელთა ჯარია, შორს ვარებდეს სარანგნი ხელთა აქვს მათა ბჯარია, მოიჯრებოდეს ჯალაბნი სარანგთა დამსაჯარია, მათაც საჭვრეტლად მიშვება მუნ მათგან აჯარია, გარდახდეს ფრიდონისასას რა ნახეს მოსაწონები, გამოიგება მრავალი ოქროს სარტყელთა მონები, ფეხთა საფენად ოქსინო მართ მათგან არს ნაქონები, თავს ააყრდეს ოქროსა ხვეთს ჯარი მუნ ნარონები.